33 said when was this this are my interests მთა საუბარი და მინდა ეს იყოს საუბარი და არა მონოლოგი, იმიტომ რომ არის ეგეთი სწავლების მეთოდი, როგორც ქვია სოკრატული მეთოდი, სოკრატიკ მეთოდი. და გამოიყენება ამერიკულ იურიდიულ სამართლის სკოლებში და რაც გულისხმობს ერთ რაღაცას. პროფესორი, მასწავლებელი, ან თქვა ჩემ შემთხვევაში სტუმარი. კითხვა პასუხის რეჟიმში ატარებს ლექციას. აქ რა არის მიზანი? მიზანი არის, რომ ერთობლივად ვიაზროვნოთ. და ერთი არ იყოს ერთი მხარე, უბრალოდ პასიური მიმღები და მეორე უბრალოდ ასევე პასიური მიმწოდებელი აზრის. პროცესი კაცვა გამოსვლის. ბევრად საინტერესოა ერთობლივი ვიაზროვნების, ბევრად საინტერესოა ნებისმიერ თემაზე. არ აქვს მნიშვნელობა, რაზე ულაპარაკებს თქვათ აუდიტორია და პროფესორი. ინფორმაცია თუ არ არის აქტიური და თუ არ არის აზროვნებასთან, ასე ვთქვათ, ცოცხალ აზროვნებასთან კავშირში, ეს ინფორმაცია როგორც ეს მალე გავიწყდება ხოლმე. ამიტომ მარტო ფაქტებზე და წლებზე აი ყველას, ანუ თქვენ შემთხვევაში როგორ იყო და ჩვენ შემთხვევაში ისტორიის სახელმძღვანელოები იყო ძირითადად წლები და ფაქტები, რომელიც წაიკითხავთ თუ რა გავიწყდებოდა. ერთ-ერთი რასაც ძალიან მიმახსოვრებით იყო ხოლმე ესეთი მნიშვნელოვანი თარიღები, თქვათ, ეროვნული მნიშვნელობის, როცა თქვათ, რაღაცა დიდი უბედურება დაგვემართა ან პირიქით რაღაცა, ერთად ეს უბედურებები იყო. ამიტომ ისტორიაში, სამართალში, ფილოსოფიაში ყოველთვის გაცვლა გამოსვლა იდეების უკეთესია. არ არსებობს ახ არასწორი პასუხი, მე თუ რაღაცას კითხავ, არ მოგერიდოთ პასუხის, იმიტომ რომ აქ თარიღს არავინ არ შეგეკითხებათ და თქვათ რაღაცა კონკრეტული მოვლენის დეტალებს. მთავარია უბრალოდ შევეცადოთ და ესე ვიაზროვნოთ. სოკრატული მეთოდი რატო ქვია? სოკრატე ფილოსოფოს დიდი კაცი თავის ფილოსოფიურ სკოლაში ასე ეურთიერთებოდა თავის მოწაფეებს და მეგობრებს. შემდეგ რაც პლატონმა სოკრატე როგორც ვიცით აღწერდა, თვითონ პლატონის საწარმოებები ყველაფერს, რაც სოკრატე არის ერთ-ერთი გმირი, ძირითად დიალოგებია თუ გაიხსნა. მარაგად წაკითხული გირჩევთ, ეს არ არის რთული, არ არის მოსაწყენი და რაც თავი არ არის დაძველებული. ძალიან თანამედროვეა, ახან ახსენა სოკრატე მისი პლატონის მემკვიდრეობა და ძალიან გავს ხელამდე სიტუაციას. ის თემები, რაზეც ლაპარაკობენ, სამართლიანობა, სამართალი, პროტებას იკეთე, ცოდნა, უმეცრება, ეს პროფილი დღესაც არსებობს. ადამიანი დიდად არ შეცვლილა, იმის მერე შეიცვალა უბრალოდ ის გარემო, რომელსაც უფრო ცხოვრობ და ვიყენებ თქვა სხვა ნივთებს, ვიდრე მაშინ თუ იყენებდე ნახშირს და კედელს. დღეს ჩვენ ვიყენებთ iPhone-ს და ამ კამერას, როგორც ახლა გვიღებენ. ასე რომ განსხვავება არის მხოლოდ გარემო და ზედაპირ. შინაარსობრივად იგივე პრობლემებთან ჭიდაობს ადამიანი, როგორც დაახლოებით ეს ხო 2000 და 3000 და თუნდაც 5000 წელს შეიძლება. დღევანდელი საუბრის თემა ჩვენ გადავწყვეტეთ მე და თქვენმა მასპინძელმა, ვინც დამპატიჟა აქ პატონმა კოპრომ, როყოფილიყო სამართლის, უპროსწორად დემოკრატიის, დასავლური დემოკრატიის, ლიბერალური დემოკრატიის სამართლებრივი საფუძვლები. საიდან წამოვიდა ეს ტრადიცია, რომელიც დღეს არის ცნობილი დემოკრატიული ტრადიციის სახელით, რა არის ესა და რა ღირებულებებს და რა ფასეულობებს ემყარება. დემოკრატიაში ბუნებრივია მარტო არჩევნები არ იგულისხმება. არის ქვეყნები, სადაც დემოკრატია ბუნებრივად, საარჩევნო დემოკრატია არსებობს, მაგრამ შინაარსობრივი დემოკრატია არ არსებობს. მაგალითად ირანი, სადაც ქალებიც კი მონაწილეობენ არჩევნებში, მაგრამ არჩევნების მერე არჩეული ხელისუფლება ემორჩილება არაარჩეულ წვერებიან ხალხს, ეწოდებენ სულიერ მამებს და ლიდერებს. და ისინი წვეტენ ბევრ რამეს, მაგალითად თქვა ირანელები ვართ, რა სიტუაციებში აუცილებლად უნდა გაიკეთოთ თქვენ ნიკაბი ან ჩადრი, ან რა სიტუაციებში ნამდვილად უნდა მიმოცო, მაგალითად რა დღეებში შემიძლია წავიდე კინოში, რა დღეებში არა და ასე შემდეგ. ანუ ეს შინაარსობრივი დემოკრატია ერთში არ არსებობს.
არჩევნო დემოკრატია არსებობს. ლიბერალური დემოკრატია დაპირისპირებს. არის დემოკრატია, სადაც ადამიანის უფლებებიც ფუნდამენტური მთავარი რაღაცაა. სადაც სახელმწიფო არსებობს ადამიანისთვის და არაფერი. მთავარი განსხვავება რუსეთსა და დასავლურ ქვეყნებში მათ ფილოსოფია. სახელმწიფო ყოველთვის ესე იყო. დასავლელი ფილოსოფოსები, სამართალმცოდნეები, სახელმწიფო მოღვაწეები, ხალხი, ვინც იცავდა აი შეხედულებებს, ამბობდა, რომ სახელმწიფო არსებობს ადამიანისთვის. რუსეთში და ასე იმპერიულ სივრცეებში ყოველთვის ადამიანი არსებობდა სახელმწიფოსთვის. ყოველთვის რაღაც გაუგება დიდი რაღაც კონცეფცია იყო. ხან დერჟავას ეძახოდნენ, ამას ხან სამშობლოს, ხან იმპერიას, ხან ცარ ბაწუშკას ან რაღაცა ეგეც და ამისთვის არსებობდა ყველაფერი დანარჩი. ეს ავტოკრატიული მეთოდი ისტორია აღჩვენა, რომ არის ცუდი, უარგისი და მასში არ იქნება ის, რაც შეუძლია ადამიანს შექმნას. კარგი არაფერი არ იქნება. ძეოდენ რუსეთს აქვს მაგალითი. მეორე მხრივ, ლიბერალური დემოკრატია არის გარემო, სადაც ადამიანის ყოველდღიური მეცნიერების ხარისხი არის მაღალი, ძალიან მაღალი, შედარებით დანარჩენ ყველა მართველობის სისტემებთან. ხარ მინდა ეს ვიმეს მოიჩვენოს, რომ და თქვენ ვიცით იცით, რომ დასავლეთში არ არის პრობლემა. რა თქმა უნდა, სადაც ადამიანი არის, პრობლემებიც არის. იქაც არის მუშევრობა, იქაც არის რაღაც დონეზე კორუფცია, იქაც არის დანაშაული, იქაც არის რიყვი ხალხი, ვინც რაღაც ისულელებს აკეთებს, მაგრამ აქ ლაპარაკობთ მართველობის სისტემებზე. ჩერჩილი ამბობდა, რომ დემოკრატია საშინელი სისტემა, მაგრამ ყველა დანარჩენს ჯობია ბევრად. უკეთესი არ არსებობს, ეგრეა მართლა. სანამ ადამიანი არის, მის ბუნების ყველა პოზიტიური და ნეგატიური თვისებები არსებობს, ეს სისტემა, რომელიც პოზიტიურ თვისებებს წარმოწევს და ხელს უწყობს მაგრამ ვითარდეს, ბუნებრივია უკეთესი. ყველა გამოგონება, რომელიც დღეს კაცობრიობას აქვს და იცავს ბევრი ყოროტებისგან, არის დასავლეთში დაწყებული წამლებით, დაწყებული მეცნიერებაში გარკვევით, დაწყებული დამთავრებული არც ყოველდღიური მოყვარების ნივთებით. ყველაფერი არის თავისუფალ სამყაროში გამოგონილი. ერთადერთი, რაც ტოტალიტარულ ქვეყნებს ხელეწიფებათ, ეს არის ეგენი გორება ხომ იარაღს. მაგრამ ეს იარაღიც, როგორც ეს ჩამორჩენილია, თავისუფალი სამყარო იარაღითაც უსწრებს და ახალი ტექნოლოგიებითაც ქვეყნებს, სადაც არის ავტოკრატია. ეს ყველაფერი რაღაცა ხო შექმნა, აქ არ არის უბრალოდ დასავლეთ ხო გეოგრაფიული ცნება არ არის. ამ შექმნა. შექმნა აზარებმა, იდეებმა. და ამ იდეებიდან რამდენიმე იმდენად ძლიერი აღმოჩნდა, რომ გაუძლო დროს და შემდეგ მოხდა მათი ინსტიტუციონალიზება. ისინი გადაიქცნენ სახელმწიფო ინსტიტუტებად. იდეები, რომელიც თავიდან ეკუთვნოდა აი ჩვენაირ ადამიანებს, არაფრით გამორჩეულ ვიღაც ტიპებს. მაშინ ქალები, დაჭაგრულები იყვნენ, ძირითადად ეს ტიპები იყვნენ მამაკაცები, მაგრამ ფეოლებრივი ადამიანები. შემდეგ ნელ-ნელა, რა თქმა უნდა, ქალებიც გამოვიდნენ ასპარეზზე. დასავლური ლიბერალური დემოკრატია წარმოუდგენელია ერთი მთავარი რაღაცის გარეშე. ეს არის კანონი და კანონიერება. კანონი არის პრინციპი, ნორმა, რომელსაც ყველა ერთნაირად ემორჩილება. აქედან მომდინარეობს დასავლეთის სამართლებრივი ტრადიციაც, რომელიც ორ ნაწილად იყოფა დღეს. ძირითადად არის ორი სკოლა დასავლეთში სამართლებრივი ფილოსოფიის. აი მას მივიდოდა გველაპარაკობას. დასავლური დემოკრატიების ფილოსოფიური საფუძვლები. სამართლებრივი და ფილოსოფიური საფუძვლები. აი ეს ორი სკოლა შედგება ორი ასეთი ფილოსოფიური მიმართულებისგან, რომელთაც ჰქვია ერთს ბუნებითი სამართალი, ბუნებითი სამართლებრივი ტრადიცია და მეორე პოზიტიური სამართალი. რა არის ეს ბუნებითი სამართალი? ბუნებითი სამართალი არის ბუნებითი სამართალი არის პირობითი ტერმინი, სადაც
ისტორიულად ძალიან ძალიან ძველი დროიდან ადამიანები ამბობდნენ, რომ ყველაფერი რაც არსებობს, არსებობს ჩვენ მიღმა, არსებობს და არსებობდა ყოველთვის, ის შექმნა ბუნებამ, განგებამ, ღმერთმა, სამყარომ, სხვადასხვა სახელებს ეძახოდნენ, მაგრამ რაღაც არის, რაც ყოველთვის იარსებებს. და ჩვენ ახლა გვაქვს გონება, აი ეს რაღაცა, ეს წესები უნდა დავინახოთ ჩვენ გარშემო წესრიგში, ახლახან წესრიგობაში და ამოვიცნოთ რა არის სწორი და რა არის სწორი. ბუნებითი სამართალი აქ რო დაყვა ქონდეს, დავხატავდი ასეთ ჯვარებს. ის არის ორი წრფერო დავხატოთ, როგორც ჯვარი. ერთი წრფე წარმოვიდგინოთ, რომ არის კანონი და მეორე არის მორალი, სადაც ისინი კვეთებიან აი ერთ წრფეში. აი ეს არის პირობითად გადაკვეთის წერტილი მორალსა და კანონს შორის. და ბუნებითი სამართლის ეგრეთ წოდებული natural law არის ინგლისურად ბუნებითი სამართალი, მაგის პროტაგონისტი, მაგის მიმდევრები, ისი სუბიექტები, ობიექტები ამტკიცებდნენ, რომ არის რაღაცა, რაც თავისთავად ბუნებაში არის უჩვენოთაც და ჩვენ ის უნდა დავინახოთ, უბრალოდ ამოვიცნოთ და ვაქციოთ ჩვენი ცხოვრების ნაწილად. იმიტომ რომ რაღაცა ბუნებრივად არის კარგი, რაღაცა ბუნებრივად არის ცუდი. რაღაცა არის ეფექტური და ისაბაძი, რაღაცა არის გადასადები. და აი ბუნებითი სამართლის მთელი ტრადიცია შეიქმნა დაწყებული ძალიან ძალიან ძველი დროიდან. და ფილოსოფოსები ძირითადად და შემდეგ კანონმდებლები უკეთებდნენ ამ პოზიციას პრომოუტირებას, ასე ვთქვათ, ამბობდნენ, რომ რაღაცა რა ჩვენ გარშემოა, ჩვენ უბრალოდ შემომჩნიოთ, დავწეროთ, ვაქციოთ კანონად და შემდეგ ამ კანონს დავიმორჩილოთ. ძირითადად ესენი იყვნენ პირველი, ამაზე ელაპარაკდა ბერძნები და რომაელი ფილოსოფოსები. მაგალითად ციცერონი, ესეთი ორატორი და ჯერმატყოლი და ცნობილი მოღვაწე, ამბობდა რომ ყველაფერი რაც ბუნებასთან ახლოა და ბუნების წესებთან, ბუნების კანონებთან არის ჰარმონიაში, არის კარგი. ჩვენ უნდა შევეცადოთ, ვიცხოვროთ ბუნების მაგვარად. მარკუს ავრელიუსი მაგალითად და სენეკა, ეგრეთ წოდებული სტოიკოსები, რომაელები, ესეთ ფილოსოფიურ მიმდინარეობა იყო სტოიციზმი, რომელიც ისე ვთქვათ რეკლამას უწევდა, პოპულარიზაციას ახდენდა ბუნებრივი ცხოვრების წესის. სენე ამბობდა, ჩვენ უნდა ავდგეთ მაშინ, როცა მზე ამოდის, როცა ბნელდება უნდა დავიძინოთ, შეიძლება ცოტა უნდა ჯამოთ, ზედმეტი სიამოვნებები დამღუპველია, დავაკვირდეთ ბუნების ციკლებს გარშემო, ბუნების დროებს, თვეებს და შესაბამისად დავგებოთ ჩვენი ცხოვრებას, ვთქვათ, რაღაცა იმისთვის, რომ ოდესღაც ავიღოთ მოსავლად, უნდა თავის დროზე დავამდოთ, შემდეგ მოუაროთ, შემდეგ ისინი ადარებდნენ ცხოვრებას, აი ბუნების სხვადასხვა ციკლებს. მათ მიუხედავად იმისა, რომ არ ქონდათ მიზნად, რომ რაღაც ესექციათ კონკრეტულ სახელმწიფო პოლიტიკა, ეს თავისთავად ნელ-ნელა რაღაცნაირად საფუძვლად იქცა დასავლური სახელმწიფოებრიობის. მიუხედავად იმისა, რომ დასავლეთში ამ პერიოდში იმის მერეც რომის რესპუბლიკა აღარ არსებობდა და როგორც ვიცით რამდენიმეჯერ რომის რესპუბლიკა იმპერიიდან გადაკეთდა რესპუბლიკად, შემდეგ ისე გახდა იმპერია და ბოლოს საერთო წალების გამოსვლა. ევროპის კონტინენტზე ყველგან მონარქიები იყო, მაგრამ მიუხედავად ამისა, მიუხედავად იმისა, რომ კაქრისტიანთა ამასობაში დასავლური სამყარო, აი ეს დებატი მიდიოდა და ესეთი ქრისტიანი თეოლოგები, როგორც იყო მაგალითად ნეტარი ავგუსტინე ან თომას აკვინელი, ეგრეც ამბობდნენ, რომ სამართლის გარეშე, კანონის გარეშე, აი ამ კანონის, რომელსაც ჩვენ ამოვიცნობთ ჩვენ გარშემო ყოფნებაში, სახელმწიფო არაფერი არ არის თუ არა შეერაგებულ ბანდიტთა დაჯგუფება, რომელიც ერევა დანარჩენ ყველა ადამიანს. ნებისმიერი სახელმწიფო ისინი ამბობდნენ უსამართლოა, თუ ის ბუნებით სამართალთან არ არის კავშირში. ნეტარი ავგუსტინე ამბობდა, რომ არის ოთხი ტიპის
ოთხუ მაგარ უკვე გაუკეთა, აი ძალიან ზოგად ესეთ. დაკვირვებას გაუკეთა ასეთი კლასიფიცირება. მაგალითად თქვა რომ ოთხი ტიპის კანონი არსებობს, რომელსაც უნდა დავემორჩილოთ. ეს ხო ძალიან დიდი ქრისტიანი გახსენებ, თეოლოგი. ადამიანი, ვინც წმინდანად არის შერაცხული დღეს და რომის კათოლიკური ეკლესიის გარდა ჩვენი ეკლესიაც აღიარებს მას, როგორც დიდ ავტორიტეტს, როგორც არაწმინდას, მაგრამ როგორც დიდ მოაზროვნეს. ის ამბობდა, რომ ოთხი ტიპის კანონი არსებობს, რომელიც ჩვენ გარშემო ჩვენ ცხოვრებაში მონაწილეობს და ესენი არის ერთი, როგორც ვთქვით, იმეორებს, წარმოიდგინეთ, წარმართი ფილოსოფოსების არის. ძალიან ერთი შეხედვით ადვილად ითქმევა, მაგრამ რთული რაღაცა იმეორებს კანონს, რომელსაც ავრელიუსი და სენეკა ამბობდნენ, ავრელიუსი, რომელიც ქრისტიანად დევნიდა. ეს ამბობს, რომ არის თავისთავად ჩვენ გარშემო სამყაროში რაღაც კანონი, რომელიც უჩვენოდაც არსებობს. მეორე ტიპის კანონი, ეს არის პირველი. მეორე არის ეს კანონი, ჩვენზე ზემოქმედებს და აი ამ ზემოქმედების დაკვირვებიდან გამომდინარე მეორე სახის სამართალი არის. მესამე არის ის, რასაც წმინდა წერილი გვეუბნება ჩვენ, ანუ მაცხოვარის სიტყვები და შემდეგ მოციქულთა ქმედებები და მეოთხე ტიპის კანონი არის უკვე ჩვენი ადამიანების მიღებული დაწერილი სამართლებრივი ნორმები, რომელიც აი ამ სამივედან გამომდინარეობს. აი ესეთი რაღაცა ძალიან უცნაური ერთი შეხედვით, მაგრამ მეორე მხრივ ლოგიკური კოდიფიცირება მოახდინა მანამდე არსებული დაახლოებით 2000-2500 წლის ისტორიისა. ჯერ თომას აკვინელმა და მერე მეტარე ავგუსტინმა. ამასობაში ევროპაში დართავდა ეგრეთ წოდებული Dark Ages, როგორ არის, ბნელი პერიოდი, სადაც ავადმყოფობებმა, გაწერილმა ომებმა გამოიწვიეს საშინელი დიდი უბედურებები და რაღაცნაირად დალაგდა ისევ სიტუაცია და დაიწყო ევროპული აღორძინება, ეწოდებული რენესანსი. დაწყებული მე-15 საუკუნიდან და ეს პირველ რიგში დაიწყო ხელახალი აღმოჩენით ანტიკური სამყაროსი. ევროპამ თავიდან აღმოაჩინა ძველი საბერძნეთი, რომელიც ფაქტიურად დანადგურებული იყო ამ დროს. რამდენიმე უცნაურადაც არ უნდა მოგვეჩვენოს, მთელი ძველი ბერძნული ფილოსოფია გადარჩა ფიზიკურ დანადგურებას, იმიტომ რომ არაბმა ფილოსოფოსებმა და მეცნიერებმა ისინი მათი ასლები შეინახეს თავიანთ ბიბლიოთეკებში. ევროპას არაყოლებულა დღეს არაცოდინებულა კარგად, მიდარ პლატონი და არისტოტელე, რო არა არაბი შემთხვევაში მუსულმანი აბსოლუტურად სხვა ფილოსოფიის მიმდევარი ხალხი. ვინც ეს ცოდნა უბრალოდ გადაარჩინა, ხანძრებს, უბედურებას, შავჭირს და ამ ყველაფერს. რამაც ერთ პერიოდში ევროპა მესამე, ძალიან დიდ ნაწილ ევროპის უბრალოდ აი ამ ბნელ პერიოდს შეეწირა. ნუ შავჭირის ამბავი ცოტა გვიანი იყო, მაგრამ მანაც სერიოზულად შეათხელა ევროპის კონტინენტზე მოსახლეობა. ამიტომ მერე რენესანსის დაწყების მერე რაღაცნაირად გამოჩნდნენ ისევ ევროპელი ფილოსოფოსები, ვინც დაუბრუნდნენ აი ამ იდეებს და ისინი გააცოცხლეს ისე. პირველ რიგში ამათში ალბათ გამოსაყოფია თომას ჰობსი, ვინც თქვა, რომ ადამიანები სანამ ისინი იყვნენ ბუნებით გარემოში იბრძოდნენ ყველანი ყველა სიგნალზე. მის ცნობილი წიგნი ლევიათანი არის ამას. ის ამბობს, რომ სანამ სახელმწიფო ჩამოყალიბდებოდა, ბუნებითი გარემო იყო გარემო, სადაც მიმდინარეობდა ომი ყველა სიყველას წინააღმდეგ. ანუ ვინც იყო ძლიერი, ის ბრუნავდა დანარჩენ ყველას, შემდეგ სუსტები ერთიანდებოდა ძლიერის წინააღმდეგ, იარაღდებოდნენ, შემდეგ ისინი ამარცხებდნენ ამ ძლიერს, შემდეგ უკვე ისინი ხდებოდნენ ჩაბრელები და ამათ წინააღმდეგ ერთიანდებოდნენ კიდევ უფრო სუსტები და კიდევ უფრო მრავალრიცხოვანები და ეს იყო გაუთავებელი კატასტროფა. ომი ყველასი ყველას წინააღმდეგ, ლევიათანი აი მას ნიშნავს. და ამიტომ შეიქმნა სახელმწიფო მისი აზრით, სადაც რაღაცნაირად სამართალმა
კანონმა, რომელიც მისი აზრით მოდიოდა ფილოსოფოსი მეფისგან, სუსტიც და ძლიერიც დააყენა ერთ დონეზე, იარა გამოართვა ყველას, ანუ თავდაცვის უფლება აიღო თავის თავზე, პირობითად იარას უნებრივია დარება, მაშინ შეეძლოთ მეომრებს და არისტოკრატიას, გლეხებს. საერთოდ, როცა ვლაპარაკობთ აი ამ იდეებზე, თავის უფლება თანასწორობა და ეს ტერმინები მაშინ ნახმარი ყოველთვის ვრცელდებოდა პრივილეგირებულ კლასებზე. ხარუნა გავიგოთ ისე, რომ ეს საყოველთაო ტერმინები იყო, ეს ყველაფერი მე რეალურად ყველაზე გავრცელდა თქვათ მეოცე საუკუნეში. მაგრამ უმეტესობა აი ამ აზრებისა ეხება მაინც პრივილეგირებულ კლასებს, ეხება მონათლობელობა არსებობს ჯერ კიდე ადამიანებს გაყიდვა, ყიდვა არსებობს, პატრონობაც არსებობს, დედაგან განსხვავდებოდა მონათლობელობისგან, რამიტომ აი ეს მთელი ეს განვითარებები მაინც ხდებოდა განათლებულ პრივილეგირებულ კლასებში, ვისაც შეეძლო წერა კითხვა, ვისაც ჰქონდა განათლება, ვისაც ჰქონდა საშუალება ევროპათ ამ ფილოსოფიურ სკოლებში წიგნთა ქონა და ხელწვდომა, იმიტომ რომ წიგნებიც მაშინ ტირაჟი და ნაღობია, უმეტესობა წიგნები იყო ხელნაწერი და იყო ძალიან ცოტა. და დასჯადი იყო სხვა შორის წერა-კითხვის წამება რაღაც პერიოდებში, იმიტომ რომ ითვლებოდა, რომ ეს წაახალისებს განათლებული ხალხი, შემდეგ მოითხოვს რაღაც ახალ რაღაცებს, ახალ უფლებებს და წაახალისებს რევოლუციებს. ეგრე ყოველთვის პრივილეგირებულ ხალხს უბრალოდ რომ თვითონ ყოფილიყვნენ. ექსკლუზიურად პრობლემები აფსიკეთების, რაც არის განათლება, წარაკითხვა, აზროვნება, მეცნიერებები და ასე შემდეგ. მოკლედ ამ ევროპულმა რენესანსმა ნელ-ნელა გააჩინა ევროპული განმანათლებლობის ის გარემო, სადაც ადამიანები უკვე ღიად ლაპარაკობდნენ, მიუხედავად იმისა, რომ მონარქიები არსებობდა ევროპაში და ჯერ კიდევ არანაირი რესპუბლიკური მმართველობა რომის მერე საუკუნეების წინ აღარ იყო რეალობა, ლაპარაკობდნენ იმაზე, თუ როგორი უნდა იყოს სახელმწიფო. და ეს ძირითადად ლაპარაკობდნენ ამაზე ფილოსოფოსები, მაშინდელი თეოლოგებისგან განსხვავებით, ლაპარაკობდნენ თამამად, წერდნენ ამაზე და ეს იდეები უბრალოდ ცირკულირებდა უკვე სხვადასხვა უნივერსიტეტებში, ეცნობოდნენ მას ხალხი და ესეთი ადამიანები იყვნენ რამდენიმე მათში გამოსახლები, რა თქმა უნდა, ეს როგორც ვთქვით, ჰობსი, ეს იყო მონტესკიე, ეს იყო ჯონ ლოკი, ეს იყო ადამ სმიტი, რა თქმა უნდა, შოტლანდიაში და ეს იყო, რა თქმა უნდა, ვოლტერი და ეს იყო დამფუძნებლებიდან ყველაზე ხაში შესული კაცი ბენჯამინ ფრანკლინი, ამერიკის შეერთებული შტატების დამფუძნებელი მამებიდან. აი ეს იდეები რაღაცნაირად ჰაერში ლივლივებდნენ განმანათლებლობის დროინდელ ევროპაში და ნელ-ნელა ამწიფებდნენ რაღაც გარდატეხას აი მართველობის გავრცელებული სისტემებისთვის. ოღონდ ეს გარდატეხა არ ჩანდა არსად, კი რაღაც მომენტში მოხდა საფრანგეთში ეს ბურჟუაზიული რევოლუცია, დაამხეს მონარქია, ცნობა ერთობა თავისუფლება კარგია, მაგრამ როგორც ვიცით, მალევე ეს დეგენერირდა ისევ რესტორაციაში, ისევ იმპერატორი ნაპოლეონი დაეპატრონა სიტუაციას და თელმა ამ დემოკრატიულმა იდეებმა უცებ დაამთავრეს არსებობა. მაგრამ მიზანი არსებობდნენ ნაწარმოებებში, წიგნებში, უნივერსიტეტებში, ადამიანების გონებაში. ამ დროს გაჩნდა ძალაუფლების დაყოფის სახელმწიფო მოდელის ძალაუფლების დაყოფის პრინციპი. ხოლგავსობ თვინ იყო ამ მონტესკიე იყო ამის, მაგრამ მთავარი ავტორი მისი მაინც მონტესკიე არა, საბერძნეთში ვინ იყო ამის ავტორი. იყო ერთ ფილოსოფოსი, ვინც თქვა, რომ ძალაუფლების დაყოფა არის ძალიან ანალოგიური იმისა, როგორ ფუნქციონირებს ადამიანი და მისი სხეული, ხო არა, სოთები. მონტესკიევისგან ისეს ხარეს. არისტოტელე იყო, ვინც ამბობდა, რომ ადამიანის სხეული მუშაობს სამი მთავარი ფუნქციით. ეს არის მისი გული, ანუ მისი სურვილები,
ეს არის მისი ხელი, რითაც ასრულებს ეს აღასრულებს. ეს არის მისი გონება, რომელიც ხანდახან ასრულებს აჩერებს და ეუბნება, რომ ეს არ არის კარგი იდეა, არ გააკეთო. სახელმწიფოც მისი აზრით ასე უნდა ყოფილიყო. უნდა ყოფილიყო დანაწილებული სამ განსხვავებულ ინსტიტუციად, რომელიც ერთმანეთს დააბალანსებდა და არც ერთს არ მიცემდა მეორის ხარჯზე მთლიანად ამ დანარჩენი ორის დაჯაგვრის უფლებას. თქვენი აზრით, აი ამ სახელმწიფოს განაწილების, ძალაუფლების დანაწილების თეორიაში, როდესაც გვაქვს სამი შტო ხელისუფლების, რომელი შტო არის ორგანიზმის რომელი ნაწილის და ფუნქციის შემსრულებელი? თქვა, ჯერ თქვა, სამი შტო რა არის? ხო, რომელი არის ადამიანს თვალი? აღმასრულებელი ხელი. ეგრეა. გასაგებლები გული და რატო გული? იმიტომ რომ რაც სულს ხალხზე და სამშობლოა. ზუსტად ეგრე. ეგრე ფორმა და მესამე რადაჭი. იდეა შეიძლება მართლა ძალიან ადამიანს რა, ჩვენ რაღაცა გვინდა, რაღაც გაკეთება შეგვიძლია, მე რა მსურს და ყოველთვის თუ ადამიანი არ არის მაინდამაინც თავი დახვეული და გაგიჟებული და ეგეთს ვერ ვინახია, ტვინი ეუბნება რომ ეს არ ხდა რა, ეს არ ხდის, ეს ანუ განმეორება, ან საშიშია, ან უბრალოდ სამართლოა, ან ცუდია, ან არ ჭირდება რაღაცა მიზეზი, ტვინი მაინც აჩერებს ხელს და გულს, ხო? ზუსტად ეს ფუნქცია აქვს დღეს სასამართლო სისტემას. არსად ევროპის კონტინენტზე ესე კარგად, ეს იდეები არ ინსტიტუციონალიზდა, ვიდრე ეს მოხდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ანუ დაიწყო პრინციპში ახალ მიწაზე, ეგრეთ წოდებულ ახალ მიწაზე, ამ იდეებმა უკვე რეალური განხორციელება. მონტესკიეც, როგორც ვიცი, შვეიცარიაში ცხოვრობდა, ფრანგი იყო, ვოლტერი ფრანგი იყო, ლოკი ინგლისელი იყო, არ ვიცი, ჯორჯ სტიუარტ მილი ის იყო, რა ქვია, ასევე ირლანდიელი ინგლისელი. ეს ყველა იდეები არის ევროპული. არისტოტელი ხო თლად ბერძენი იყო და ევროპული. მაგრამ მათი განხორციელება ევროპაში ვერ მოხდა. არ მოხდა, იმიტომ რომ არის არსებული სამართველო სისტემები ამ იდეებს ეწინააღმდეგებოდა. არ ხდებოდა მათი იმპლემენტაცია. და ეს ყველაფერი ნოლიდან შეძლო მხოლოდ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, იმიტომ რომ ფაქტიურად იყო სრულიად მოსუფთავებული ნიადაგი გარემო იმისთვის და მათ პირველმა ამერიკელებმა თქვეს, რომ ეს იდეები იმსახურებს სახელმწიფო სისტემად ქცევას. თქვენ ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ. მაშინ ამერიკა იყო კოლონია დიდი ბრიტანეთის, შედგებოდა 13 შტატისგან და მათ მოსახლეობის რაოდენობა საერთოდ ბევრს არ ახსოვს. ხო არ ისეთ, რამდენი იყვნენ ამერიკაში კონსტიტუცია რომ მიიღეს და დამოუკიდებლობა გამოაცხადეს. ამერიკის შეერთებული შტატები რამხელა იყო. ვიდრე ხშირად რატო გეკითხებით ამას? ხშირად გეუბნებიან, რომ რას ედრებით ამერიკას? ის ამერიკა ამხელა, ჩვენ ამხელა ვართ ის. რამხელა, რა 13 შტატი რამდენი იყო? მილიონამდე მაქსიმუმ. 3 მილიონი. 3 მილიონი. ჩვენზე ცოტანი იყო. ამერიკის პურია ინდიელი რამდენი იქნებოდა? ინდიელებს აღწვლიან, მაშინ საერთოდ. თლიან ჩასულებს. ეგრეთ წოდებულ კოლონისტებს ამერიკის შეერთებულ თავის მონებიან. თეთრკანიანი კიდევ უფრო ცოტა იყო. თეთრკანიანი იყო, აი რამდენი ხდება? 2 მილიონი. დარჩენ თლიანად ამერიკის მოსახლეობის რაოდენობა იყო 3 მილიონი. არასრული 3 მილიონი. წარმოიდგინეთ, ჩვენზე პატარა ქვეყანა იყო, როდესაც კონსტიტუცია დაწერეს, მანამდე გამოაცხადეს დამოუკიდებლობის დეკლარაცია და ეს მთელი იდეები იქ ასახეს როგორც რეალური უკვე სავალდებულო სახელმწიფო მიზნები, რომელსაც ფაქტიურად უნდა დაედგინა ეს თამაში წესები, რაშიც ეს ქვეყანა და ეს ხალხი განვითარდებოდა. ამიტომ შეერთებული შტატების სახელმწიფო სისტემა დღეს თუ შევადარებ ფრანგულ ან გერმანულ ან თუნდაც ჰოლანდიურ ან არ ვიცი ნებისმიერ სხვა სისტემას ბევრად მარტივია. ძალაუფლება არის სამშტოიანი, ფუნქციები მათი არის გაყოფილი და ერთი მეორეს აბალანსებს ძალიან ძალიან კარგად და ძალიან გამძლე სისტემა გამოდგა. დაახლოებით 200 წელზე ცოტა მეტია გასული, რაც ეს სისტემა მუშაობს. და ამ სისტემას აქვს რეგენერაციის, ანუ
განახლების ახალი სისხლის ჩასმის უნიკალური ფუნქცია. ეს ყოველ 20 წელიწადში ერთხელ ახალი სისხლი ფიქსირდება. მაგრამ თვითონ სისტემა კარკასი სახელმწიფოსი არ იცვლება. რჩება გონება უზენაესი სასამართლო შეერთებული შტატებისა, რომელიც ადგენს რამდენად კანონიერია თუ უკანონო ესა თუ ის კონგრესის მიღებული გულის ხალხის მიერ სრულის განხორციელების რეზულტატი, ანუ კანონი და აღმასრულებელი ხელისუფლება, რომელიც მართავს ყოველდღიურ ქმედებებს ამ ქვეყნისა იმ ჩარჩოებში, რომელსაც უდგენს არსებული კანონმდებლობა. ეს მოდელი ყველაფერი დღესაც ამერიკულ მოდელთან ცნობილი, როგორც ვთქვით, დაიბადა სადღაც ძალიან სხვაგან, ძალიან შორს და ძალიან ნათელ საბერძნეთში, მერე რომში, მერე ევროპის კონტინენტზე და ბოლოს განხორციელდა დაახლოებით 1800 წლის მერე ამერიკის კონტინენტზე. რაც შეეხება დღეს აი ამ სისტემისთვის უმთავრეს ფუნქციას, რომელსაც ჰქვია კანონის უზენაესობა. ცოტა ამაზეც მინდა ველოდო. კანონის უზენაესობა თქვენი აზრით რა საჭირო, რა არის და რას ნიშნავს? კანონი ყოველს უნდა უზენაესი. რატო არის კანონი უზენაესი? რის წინააღმდეგ არის უზენაესი? აი ეს არის თავი. ახლო არის, მაგრამ ფლაცუსტად არა. კანონის უზენაესობა რას ნიშნავს? რომ მაინდა მაინც ყველა დამნაშავეა და კანონია მარტო. კანონი. არა. კანონის ძინაშე ყოველს თანასწორია. აი ეს არის კანონი და მისი უზენაესობა. აქეთ რა არის? რის წინააღმდეგ არის კანონის უზენაესობა? სამი ინსტიტუციის მორალი. გეტყვით, რო არ მაგას. მაშინ თქვათ ეს კანონის უზენაესობა რატო მოიყოლეს? მაგრამდე ხო რაღაცის უზენაესობა არსებობდა. აი ეს რაღაცა რა არის? ძინა. ახლოსა, თბილა. ადამიანის მორალი, თვითნებობის. ადამიანი ისტორია დაარკვევა, ისწავლა. ადამიანი მეფე, მართველი, პრემიერ-მინისტრი, არაფორმალური მართველი, არ ვიცი, ფორმალური მართველი, ყველა ცვალებადი. როცა ის იგონებს კანონებს და ის ახლებს თავის თემას ყოველდღე დანარჩენ ხალხს, ის რახან ცვალებადია, მისი მოხვეული ნება ყოველდღიურად სხვადასხვანაირია. ადამიანი რახან ცვალებადია, ის დღეს ესეთია, ხვალ ესეთია, ერთ კვირაში ესეთია, ერთ წელიწადში ესეთია. და ასეთი დაქვემდებარების ქვეშ, ასეთი მართველის ქვეშ ცხოვრება, როგორც ამბობენ ეს ფილოსოფოსები, საგიჟეთში ცხოვრებას აქვს, იმიტომ რომ ვერ მიხვდები იმას რა მომდება, დღეს რა ხირება იქნება. ეს ასე იყო ყოველთვის. ისტორიულად ანახა გამოცდილება, რომ მეფე, მთავარი, პრინცი, ჰერცოგი, არის იმპერატორი, როდესაც მისი სიტყვა იყო უზენაეს, როგორც წესი ეს სიტყვა იყო თვითნებური და იცვლებოდა მისი ხასიათიდან და მისი პირად ინტერესებიდან გამომდინარე. ამიტომ მოიგონეს პრინციპი, რომელიც არ იცვლება, რომელიც დაწერილია და როგორც არის დღეს, ისეთი იქნება ხვალ, ისეთი იქნება ზეგ და მისის შეცვლა თუ იმე შეუძლია, შეუძლია ისევ ერთად ყველას ჩვენ. ანუ იმ პრინციპის ქვეშ ცხოვრება ბევრად ადვილია და ბევრად პროგნოზირებადი, ვიდრე ვიღაცის კაპრიზის ქვეშ ცხოვრება, რომელიც ცვალებადი. დღეს ესეთია, ხვალ ისეთია, ზეგ ისეთია და არ ვიცით როგორ დავგეგმოთ ჩვენი მოქმედებები პროგნოზირებად დროში. ამიტომ სახელმწიფოს მართვა, მართველობა, სამართლებრივი ტრადიცია, პოლიტიკა შეიმუშავა ასეთი პრინციპი, როგორც და კანონის უზენაესობა. რომელიც არის ადამიანის კაპრიზის უზენაესობის საწინააღმდეგო და საპირწონე კონცეფცია. კანონის უზენაესობას თავისი ისტორია, როგორც თვით, როგორც გუნებით სამართალს და პოზიტიურ სამართალს, რომელზეც ჯერალდინ ლაპარაკია შეხედავს ეს მოასწროთ. აქვს თავისი ისტორია. კანონის უზენაესობა ერთ-ერთი ყველაზე ადრეული დოკუმენტის, ეგრეთ წოდებული მაგნა კარტას შემუშავებისას გახდა უკვე ინსტიტუციონალიზებული ღირებულება. მანამდე ეს არ იყო. მანამდე უბრალოდ ხდებოდნენ ადამიანები, რომ ეს ჩვენი მეფე, რაოცნაური კაცია,
დღეს აი წეულობა ხალ მეორეს ეგ მესამეს მაშინ როცა ის ვიღაც მეფე შედარებით უფრო სტაბილურია და თქვა და არ ლოტობს და იმას უკეთესი მაგრამ მიხვდეთ რომ ის მეფეც და იმის შემდეგი მეზობელი მეფეც ადამიანია და ყველა ცვალებადია თქვა ის თუ არა იმის შვილი მოვიდოდა რაღაცა ისეთი ვინც დააფრენდა და აურევდა აურევდა ყველაფერს და მიხვდეთ რომ ადამიანის ნებაზე მხოლოდ დამოკიდებულება რაღაცა ბევრი ხალხის თავისუფლების არის იგიჟი ეს არის შესაძლებელი და ამიტომ თქვენს რომ მოდი გვიფიქროთ შევთანხმდეთ პრინციპზე რომელიც იქნება უზენაესი ეს არის კანონი კერაფე პრინციპი რომელსაც ყველა ერთნაირად მოხრჩილებით და რომელიც ყველასთვის მომგებიანია თუ წარმგებიანია ისევ ყველანი ერთად ვცვლით და ვაუმჯობესებთ მას ეს არის კანონის უზენაესობა მე დაერთე კანონის უზენაესობის მთავარი პლუსი არის უცვლელობა და პროგნოზირებადობა იცის ხეში როგორ მუშაობ მარტო შენ კი არის ზოგადად იცის ბიზნესმა ზოგადად იცის ხალხმა ნებისმიერ სხვა ინდუსტრიამ და განვითარების დაგეგმვის შანსი ეძლევა რატო არის ყველაზე კარგად განვითარებული თავისუფალი სამყაროს ეკონომიკა იმიტომ რომ იქ პროგნოზირებადი წესებია იქ ყველა ბიუროკრატი კი არ აქვს რომ დღეს ჩამოასხით სიტყვაზე კოკა-კოლა ციტელ ბოთლებში შეიძლება რომ ამას ჩამოასხავ და ჩამოასხი იმდენი რომ ხვალას და ზეგაც უნდა გაყიდო ხვალგეუბნება რომ არა ეს ციტელი არ მომწოს მოდი ცოტა გავარდისფრე დამთავრებულია ეს იმ რა ზარალი იმხელაა რომ ამ ბიზნესს აღარ აქვს არანაირი მომავალი ხო ხდები ეს ძალიან ერთი პატარა მაგალითია მაგრამ ესე ყველა საქმე თუ იმას დაგეგმო არ ახლავს დაანწირულია წარუმატებლობისთვის. აი კანონის უზენაესობა იძლევა ამ დაგეგმარების საშუალებას. იმიტომ რომ იცი რომ ყველას და ზეგას თამაშის წესები ეგეთი იქნება. თქვათ ალბათ რეგბის გუშინ ფინალი. შეიძლება რომ თამაშის შუაში უცებ წესების შეცვლას საჭიროა. ხო წარმოვიდგინე, არ გამოდის თამაში, ჩაიშლება. უბრალოდ ესეა სახელმწიფოც. კანონის უზენაესობა დაახლოებით იგივეა რაც ის ხაზები, რომელშიც მიმდინარეობს ნებისმიერ სპორტულ თამაში. აი ესაა. მაგნა კარტას უნდა უგუნდეთ. მაგნა კარტაზე ვინმეს ცვენიათ რა? ბრიტანეთში ვოცული პირველი ასე დაწერილი და ფორმირებული კანონის ხელმძღვანელი. ინგრედი. ეს კატეგორია. მაგნა კარტა ნიშნავს დიდ ქარტიას. ლათინური სიტყვა მასში სამართლებრივი ენა ლათინური იყო და ნიშნავს დიდ ქარტიას. და რა მოხდა მასში? ძალიან საინტერესო რაღაცა მოხდა. ეგრეთ წოდებული ბარონები, ჩვენებურად თავადები, თავრები აუჯავდნენ ინგლისის მეფეს, აწყდა სამოქალაქო ომი, იმიტომ რომ ინგლისის მეფე იყო. მარტო ის კონკრეტული ინგლისის მეფე კი არა, ჯონი, არამედ სხვა მეფეებიც მანამდე იყო აბსოლუტური მონარქი. ანუ მას შეეძლო ვიღაცა დაეჯილდოებინა, ვიღაცისთვის ბიძა ეჩუქებინა, ვიღაცისთვის თავი მოეჭრა. პირადი ხუშტურის, პირადი სიმპათია ანტიპათიის გამო. ეს ხალხი, ეს ბარონები, უნებრივია თავიანთ რეგიონებში არსებობდნენ როგორც ადგილობრივი მმართველები და რაღაც მომენტის მერე ეს აბსოლუტიზმი მათ მოწყიდა, გობეზრდა, ჩათვალეს რომ ძალიან დაუცველებიანია და უკავშირდნენ ერთმანეთს და აუჯამდნენ ეს, აუჯამდნენ და მოუგეს ეს. კი. აუჯამდნენ და პირდაპირ შეუვარდნენ ამ თავის სასახლეში და ეს ხმლები კისერზე და უთხრეს, ან მოაწერე ხამ კარტიას ხელს. ან ჩვენ შენ მოკლავთ. ამან აიღო და მოაწერა ხელი, რა თქმა უნდა, ვიდრე არ უნდოდა რომ ბარონებს ის მოეკლათ. და დაამარცხეს იმასაც საკმაოდ განიცდიდა და დაეთანხმა დათმობაზე წავიდა და ამას შეეწერა რამდენიმე მნიშვნელოვანი რაღაცა. რომ ყველას ხელში და ყველაში ისე უგულისხმება, რა თქმა უნდა, მთავრები და არა გლეხები და არა თქვა უფლებო ხალხი. ეს უფლებები ინგლისში ამ პერიოდში ვრცელდებოდა იმ ხალხზე, ვისაც ჰქონდა მიწა. და ამ ძვირს ამიწას ამუშავა. ისინი უფლებო ხალხი. მიწათ პრობლემებზე და არისტოკრატიაზე ვცხოვრდებოდა. უფლებები მაგრამ მაინც დიდი მიღწევა იყო. მეტყობა პირველი პრეცედენტი იყო, როცა რაღაცა დაიწერა კონკრეტული აბსოლუტური ნების საწინააღმდეგო. აქ წერა რამდენიმე მნიშვნელოვანი რაღაცა. ჩვენი საკუთრება არ ხელშეუხებელი, შეიძლება მოგინდება ამას ვერ ჩამოვარდნენ, ეგ ერთი. ჩვენი სახლები, ანუ მაგი ციხესიმაგრეები არის ხელშეუხებელი, აქედან მოდის ის გამოთქვა, რომ ჩემი სახლი, ჩემი ციხესიმაგრე, მაშინები. არის ხელშეუხებელი, ჩვენი პიროვნება არის ხელშეუხებელი და თუ მოგინდებათ იმას დასამართლოთ, უნდა გავასამართლოთ. ჩვენი
თანამოქალაქეების მიერ დაკომპლექტებული საჯურთა ინსტიტუტის საჯურთა პანელის დახმარებით და შენ ვალდებული ხარ ეს ყველაფერი, რასაც ახლა ხელსაწე დღეს ამას იქით დაიცვა. აი ეს იყო ძირითადი ნაწილები. მაგრამ კარტას კიდე აქვს ბევრი მუხლები კონკრეტული რაღაცები წერი. ასი იყო ეს ამ. შენ ჩვენ აი ეს შენი ხუშტურის გამო ვერაფერს ვეღარ გამოგეთ. ვინმე რამის დავაშავებ შენი აზრით გამოსამართლე, მაგრამ საჯულები იქნებიან მიუკერძოებელი ხალხი. აი პირველად საჯულთა ინსტიტუტი დაიბადა მაშინ, მაგრა კარტაში. და იმის მერე ეს ნელ-ნელა, ნელ-ნელა ეს უფლება გავრცელდა მთელი ბრიტანეთის მოსახლეობაზე და მერე უკვე ამერიკის მოსახლეობაზე. ანუ პირველი ყოველ შემთხვევაში დღევანდელი მსოფლიოში ცნობილი ფაქტი დაწერილი კონსტიტუციისა არის მაგნა კარტა. მაგრამ სინამდვილეში საქართველოში მოხდა ეგეთი რაღაც, ამოთ ეს არიციან ბევრმა ჩვენთან კი ვიცით, მაგრამ არის ის მსოფლიო ჯერ და ამის პოპულარიზაცია ცუდი არა. იყო ეგეთი აჯანყება თამარმეფის დროს, ხურთო ასლანის აჯანყება ერქვა, როცა იგივე მოთხოვეს ზუსტად 300 წლით ადრე, ვიდრე მეფე ჯონს თამარს თავის მომთავრებმა მოთხრეს, რომ ეს შენი აბსოლუტიზმი, ჩვენ თამარ ცოტა მოსაწყენია, აღარ მინდა, მოდი გავაკეთოთ დარბაზი, ფაქტიური პარლამენტი, სადაც ჩვენ თავრები დასხდებით, მივიღებთ კანონებს და მე ამ კანონებს შენ აღასრულებ, როგორც კი ან კანონებს მივიღეთ ერთად, მარტო შენ კი არა და შენი თქვა გენერლები და მთავარსარდლები. არ ჩვენ ყველა მთელი შენი სამთავროების უფროსები. რა თქმა უნდა ეს აჯანყება რაღაცნაირად მე ჩაახშეს, როგორც არა ფიზიკურად, უფრო ფიზიკურად ცენი ბევრი იყვნენ და ვერა. ის ხუთულასლანი გაქრა, სავარაუდოდ ან დააბაზებდეს ან მოკლესად. დაიკარგა მაგრამ თამარის აი ამ აჯანყების შემდეგ პერიოდი იმართებოდა ამ დარბასთან კონსულტაციის გამოყენებით. ანუ ფაქტიურად მაგრა კარტას რაც მოყვა, ჩვენთანაც იგივე რაღაცა მოყვა ამას, მაგრამ მთავარი იდეის ავტორი აღარ ჩანს ისტორიაში, არ ვიცი თი კაცი ვინც იყო ეს. შეიძლება როგორც შეიძლება ვარაუდი არის ეგეთი, რომ როგორც უბრალოდ პრეცედენტი მეფის წინააღმდეგ ამ ჯანყებელი ტიპისა თანის კლასანე არ ქართველი და ასნერად გაწინეს. მაგრამ მისი შემოთავაზებული მოდელი არის ეს. ასე რომ ერთ-ერთი ყველაზე ადრეული პარლამენტი ევროპის კონტინენტზე იყო ქართულიც, ჩვენს საქართველოში თამარის დროს. საინტერესო ფაქტია ნამდვილად და არამედ მითი. ნამდვილი ამბავია, იმიტომ რომ ბევრი ძალიან სათო წყარო მაშინდელიც და შემდეგ სერიოზული სტატუსები ივანე ჯავშვილის ჩათვლით ამ იდეას ეთანხმებიან. ძალიან ეს ზოგადად შევეხოთ ამ სამ ინსტიტუტის ფუნქციონირებას ამერიკაში. და მე თუ გინდათ ვილაპარაკოთ ჩვენთან როგორ არის ეს მოწყობილი, რომ საინტერესო ჩვენთან საინტერესო დროში ვცხოვროთ, მართლა ეს ინსტიტუციები აი დღეს იძენენ რაღაც ფუნქციებს. მაშინ როცა კონსტიტუციაში ვითომ ეს უფლებები და ეს აყვა ძალობებისა რაღაცნაირად ფუნქციონზე არსებობს. ჩვენთან დღეს დამოკიდებულია მეტწილად დღევანდელ მოქმედ პირებზე, როგორი იქნება ჩვენი სამთავრობო მოდელი. იმიტომ რომ ტრადიცია არ არსებობს. ტრადიცია ეხლა იქნება. და კონსტიტუცია ჩვენი ბევრჯერ არის სახეცვლილი იმისთვის, რომ რომელიმე ერთი მოდელი მივიჩნიოთ დროისგან გამოცდილად. ბევრჯერ მოხდა ცვლილების შეტანა აწყებული მის მიღების დღიდან დღემდე და ფაქტიურად ყველა ხელისუფლება რაღაცნაირად ცდილობდა ისეთი მოდელი შეექმნა, რომელიც მისთვის იქნებოდა კომფორტული და ნაკლებად ფიქრობდით იმაზე, თუ რა ბედი ექნებოდა ამ კონსტიტუციურ მოწყობას შემდეგი წლების და შემდეგი თაობების განმავლობაში. ამერიკის შეერთებული შტატების კონსტიტუცია პირიქით იყო სწორედ მაგ გათვლით დაწერილი. ისინი სანამ ამ კონსტიტუციას მიიღებდნენ, დაახლოებით წელწადნახევარით დებატებში იყვნენ ერთმანეთთან და ამას აკეთებდნენ საჯაროდ, რა მოდელი აერჩიათ მართველობის.
ფედერალისტთა ფურცლები განიგია თავად ეგეთი გამოცემა, თუ არა და წინი არსებობს ამის. უკვე წიგნთან არის გამოცემული და სამი ესეთი ამერიკელი დიდი მოაზროვნე ამ წიგნებში, ამ გაზეთებში, ეს გაზეთი იყო თავიდან, ამ წიგნში ერთმანეთს ედებადება იმის თაობაზე, თუ როგორი უნდა იყოს შეერთებული შტატების კონსტიტუცია. ეს არის ალექსანდრ ჰამილტონი, ჯონ ჯეი და ჯეიმს მედისონი, რომელიც შემდეგ ამერიკის პრეზიდენტიც გახდა. და ისინი ძალიან საინტერესო ტექსტია ესა, ისინი ერთმანეთს აი გაგიჟდებით ისეთი ძველი ისტორიის ისტორიული მაგალითებით მტკიცებენ რაღაცას. მაგალითად, ძირითადად აქ ლაპარაკია ადამიანის ხასიათის თავისებურებებზე. და ეს სამივე ადამიანი ცდილობს შექმნა ისეთი დოკუმენტი, რომელიც მიახლოებული იქნება კაცის და ქალის ბუნებასთან და გაითვალისწინებს მის ყველა სისუსტეებს. ისინი მათ ეძახიან კონსტრუქციულ სკეპტიკოსებს. სკეპტიკოსებს რა, ისინი ამბობენ, ყველა ადამიანი თუ მას საშუალება ექნება, ძალაუფლებაში როგორც კი იქნება, გამოიყენებს ბოროტა თავძალაუფლებას. ანუ ვიღაცაზე გაღაზრდება, ანუ ვიღაცის შეშურდება, ანუ ვიღაცას შეეჯიბრება, ანუ ვიღაცის შეეშინდება და ყოველთვის ეცდება, რომ თავის ძალაუფლება გაზარდოს და არა დააპატაროს. ძალაუფლებას ერთი თვისება მიზანია. მას აქვს გადიდების, გამრავლების, განვრცობის ტენდენცია. არასოდეს ძალაუფლება თუ შეგუჭილი არ არის, არ რჩება იმ საზღვრებში, რომელშიც დაიწყო არსებობა. და ეს მართლა ესეა, ამის მოწმეები დღეს ვარ ჩვენ ყველანი, ხო? ძალაუფლება, როგორც არა საზღვრები, ის გადმოდის თავის საზღვრებიდან, სწორედ უფრო მეტი და მეტი იყოს, იმიტომ რომ ის თავისი შინაარსით პარანოიდალურია. ის და აბსოლუტური ძალაუფლება აბსოლუტურად იმის ასეთი გამონაკლები არსებობს. კი, არსებობს. და რას ნიშნავს ეს? რას ნიშნავს? როცა იქაა კაკ ძალაუფლება და გინდა ის არ დაკარგო. ყოველთვის ვთქვით, რომ ის გაამყარო. და ამ გამყარებას ვთქვით, სხვების უფლებების ხარჯზე, ხო? ყოველთვის ვთქვით, რომ მოდი ახლა ცოტა იმას დავასუსტებ და ჩემ თავს გავაძლიერებ. მოდი ახლა იმას შემოვიერთებ. აი გაიხსენეთ რა, უახლეს ისტორიაში რამდენი შემოერთება, შერწმა და რამდენი გაყოფები მოხდა. ეს იყო სულ ძალაუფლების სხვადასხვა მომიზეზებით. ამას კი არავინ არ ამბობს, რომ მე ჩემ ძალაუფლებას ვადიდებ ახლა და ხალხო მოდი შემომიერთეთ ეს სამინისტროს. არა, აპარაკი არ იმედო, რომ ეს საჭირო ამისთვის მილიონი მომიზეზება იქნება მონახული მარასინამდვილეში, სახელმწიფოში. ყოველ შემთხვევაში დაფუძნებლების აზრით, ამას მეცნიერთა ყველა ადამიანი ძალაუფლებაში მოდის, იწყებს თავის ძალაუფლების განმტკიცებას. ყოველ შემთხვევაში პრეზუმფცია მათ ასეთი ყო. ისინი კი არ გამორიცხავდნენ, რომ კაი ადამიანები, პატრიოტი ხალხი არსებობს. რა თქმა უნდა, ისინი თვლიდნენ, რომ კიმარ. ჩვენ ყველაზე დაბალი სტანდარტით უნდა შევხვდეთ ჩვენი კონსტიტუცია, ამბობდნენ, რომ გაუძლოს ყველაზე ადამიანის ცუდვისებსაც კი. ეს მართლა ესე იყო. მაგალითად, მედისონი ამბობდა, რომ თუ ადამიანები ანგელოზები არიან, საერთოდ თავრობა რა საჭიროა? რა თქმა უნდა, არ არიან ანგელოზები. რა თქმა უნდა, მათ აქვთ ბევრი ცუდვისება, მათ აქვთ თვითგანდიდების ჩადებული ესეთი იმპულსი და მილიონი ესეთი შიში დაუცველობა, რის გამოც ამბიცია, რის გამოც საჭიროა, რომ ერთი ადამიანის აი ცუდმა თვისებებმა დააბალანსოს მეორე ადამიანის ანალოგიური ცუდვისებები. ან კარგმა თვისებებმა, არა, მაინც ცუდ ელაპარაკ. ამბიციამ დააბალანსოს ამბიცია. ამიტომ ესენი ამბობდნენ, რომ უნდა არსებობდეს სამი განსხვავებული ინსტიტუცია და ერთ მეორეზე ბატონობის უფლება არ უნდა ქონდეს. ერთმა მეორე უნდა შეგოჭოს და გააკეთეს აი ესეთი ბალანსი, რომელიც დღემდე ჩემი აზრით გენიალურად მუშაობს. გენიალური. მიუხედავად იმისა, რომ თავის მინუსები აქვს, ყველანაირი სამთავრობო სისტემას ამერიკული მართველობის სისტემა არის ყველაზე ბალანსირებული. მათი სამთავრობო არქიტექტურა არის ყველაზე სიმეტრიული. არც ერთი მეორეს საკუთარი წონის ქვეშ არ ჭყლეს. მართლა ესე. და ფუნქციებიდან გამომდინარე ხდება ძირითადად ეს. კონგრესი აქვს იქ ბიუჯეტის განაწილების ძალაუფლება და ასე კანონების მიღების უფლება. პრეზიდენტს აქვს კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღება, ამასრულებელი გადაწყვეტილებების მიღება, მაგრამ ამასაც ვერ აკეთებს კონგრესთან შეუთანხმებლად და უზენაესი სასამართლო იმასაც და ამასაც აიძულებს, რომ ესეთი არჩევნა კონსტიტუციის საზღვრებში. ანუ არ გადავიდნენ ამ საზღვრებს. და ეს მუშაობს, მიუხედავად იმისა, რომ ამერიკაშიც
ყველანაირი ჯურის ხალხი იყო. ამბიციურიც, მშიშარაც. ახლა გამოდის სხვა ჯურის საინტერესო სერია ამერიკის პრეზიდენტზე. ქვია ბანკოს სახლი, House of Cards. პირველ საზოგადოებრივ არხზე იქნება ეს სერიალია, რომლის ნახვასაც გირჩევთ, მაგრამ იცოდეთ, რომ რეალობასთან ამას შეხება არ აქვს. ეს არის ნამდვილი ანეკდოტი ამერიკულ პოლიტიკურ ცხოვრებაში. ეს არის აი ჰიპერბოლა. ყველაფერი, რომ ძალიან ძალიან გაბუქო, შეიძლება ეგეთის გამარემ იყო, მაგრამ საინტერესოა თავისთავად ჩანს აქ ურთიერთობა პრეზიდენტსა და კონგრესს შორის, კონგრესსა და უზენაეს შორის, ადგილობრივ პოლიტიკოსებსა და ფედერალურ პოლიტიკოსებს შორის. ამერიკაში ფედერალიზმი იქ ყველა შტატს ყავს ასევე თავისი პრეზიდენტი, რომელსაც გუბერნატორი ჰქვია, ყავს თავისი პარლამენტი და ყავს თავისი უზენაესი სასამართლო. ყველა შტატს ყავს მინი მოდელი იმისა, რაც ერთი ფედერალური არსებობს. ფაქტიურად ფედერალიზმი უნდა წარმოვიდგინოთ როგორც ორი თეფში ერთმანეთზე რომ დავყოთ ერთი ზომის. ასე ვიდან არის ფედერალური სასამართლო, ფედერალური სისტემა და ქვევით არის შტატის სისტემა. ორი ერთმანეთს გავს და დაახლოებით ერთი ზომის არის. არც ერთი უფრო დიდი არ არის. ფედერალურ მთავრობას მაგალითად იქ არ შეუძლია შტატის მთავრობას რაღაცეები მოახდინოს თავის თავზე. ისევე როგორც შტატის მთავრობას არ შეუძლია ფედერალურს მოახდინოს და დანარჩენი შტატების ინტერესები ვთქვათ ეგოისტურად თავის სასარგებლოდ. შტატის უზენაესი სასამართლო არ ემორჩილება თინა ფედერალურს. შტატის საკითხი თუა და შტატში წდება უზენაესი სასამართლოს არაფერს სიტყვა ეს არ აქვს. მაგრამ თუ ეს ეხება უფლებებს, რომელიც მნიშვნელოვანია დანარჩენი ამერიკელებისთვის, ვთქვათ, ეს ეხება ქალის უფლებას გაიკეთოს აბორტი ან არ გაიკეთოს. მაშინ ბუნებრივია უზენაესი სასამართლო მოისმენს ამ საკითხს. მაგრამ შტატის უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილებას როგორც წესი არ ეხება. იმიტომ რომ აქაც კიდევ ერთი კონტროლის მექანიზმია შექმნილი იმისათვის, რომ ძალაუფლების უზურპაცია, ეს მთელი მინუსები, რაც ვილაპარაკეთ და ძალაუფლებას ახლავს, არ იქცეს რეალობად შტატის დონეზე. შტატს აქვს თავისი უფლებები, ფედერალურ ხელისუფლებას აქვს თავისი უფლებები და ეს ორი განსხვავებული სისტემა ერთმანეთს აბალანსებს ტირანიის საწინააღმდეგოდ. როგორც სიკვდილით დასჯა, ხო, ზოგიერთ შტატში? კი, კანონების განსხვავებული სიკვდილით დასჯა ზოგიერთ შტატში აკრძალულია და იქ ვერ დასჯი, მაგრამ ფედერალურ დონეზე არის. და თქვა ტერორისტ, აი ცარნაევმა ჩაიდინა ტერორისტული აქტი ბოსტონში, ხო? ბოსტონში სიკვდილით დასჯა აკრძალულია, მაგრამ ეს რაღაც ფედერალური დანაშაულია და ტერორიზმი ფედერალური დანაშაულია. რას ნიშნავს ფედერალური დანაშაული? დანაშაული, რომელიც მნიშვნელობით საზღვრებს ცდება. ანუ ყველასთვის საშიშია, ან ყველასთვის ცუდია, ან ყველასთვის აკრძალულია. ფედერალური სასამართლომ გამოუტანა სიკვდილით განაჩენი. მაშინ როცა ბოსტონის სასამართლოზე დაშეს, ის მიცემდა სამუდამო პატრონობას. მაგრამ ფედერალურმა მთავრობამ აიღო ეს საქმე, გამოიძია და მისი იურისდიქციით ფედერალურ სასამართლოში წარადგინა ეს საქმე. და მოითხოვა სიკვდილით დასჯა. იქ როგორც ვიცით, შეჯიბრებითობის პრინციპია, ამასაც ყავდა თავისი ადვოკატი, ამასაც ჰქონდა თავისი მოტივაცია, რატო გააკეთა ეს იგიჟე, რაც გააკეთა. მაგრამ ამ შეჯიბრებითობის პროცესში საჯულთა პანელმა მხარი დაუჭირა პროკურორს. თქვენს რომ ეს კაცი ჩამოვიდა, მივიღეთ, დაუნიშნეთ სიური დახმარება, მივეცით მოქალაქეობა, მოვიდა და უდანაშაულო ხალხს ბომბი დაუდგა. ნუ ეს გიჟია რა, ეს კაცი არის დასასჯელი. და მოვიდა იქ ხალხი, მათ შორის ბავშვები და იმსახურებს იგივე ეს და დაეთანხმა. ჩვეულებრივი ამბავია, მტკიცებულებები ამ მხარეს მეტი იყო, ვიდრე ამ მხარეს და ესე არის. ასე რომ ეს ფედერალური და შტატის გამიჯვნაც კიდე ერთი, ასე ვთქვათ, ბერკეტია ტირანიის წინააღმდეგ. მთავარი ამოსავალი ცუდი, რასაც ქვია, რადოც სახელმწიფო იქნება ამერიკაში და რადოც სახელმწიფო, რასაც ახლავს, ეს არის ტირანია. ამოსავალი წერტილი არის ტირანია. ტირანია ყველამაც ხო რა არის? ვიღაცის ნება მოხვეული დანარჩენი ადამიანების თავზე, უსამართლო ნება, რომელსაც არ რომლისგანაც თავს უნდა დაიწყო. არასოდეს აი ეს მიზანი, რომ ტირანია არ დამყარებულიყო ასე ძლიერად, როგორც ამერიკის სამართლებრივი სისტემაში და დებატებში არსებობდა, სხვა არც ერთ ისტორიაში არ
და დღემდე იცვლება ამიტომაც რომ ამერიკა ყველაზე თავისუფალი ქვეყანაა. თავარი მიზანი ადამიანების არის და სახელმწიფო სისტემის ერთ-ერთი ძირითადი რეგულება არის თავისუფლება, პიროვნული თავისუფლება. ეს არასოდეს არ ყოფილა ეს ხმამაღლა დეკლარირებული არც ერთ სხვა სახელმწიფოში. ნუ თუ არ ჩავთვლით საფრანგეთის რევოლუციას, რომელსაც როგორც ვიცით, ვერ გაცნო დიდი ხანი და მოხდა ისევ იმპერიად გადაქცევა რესპუბლიკის. ამიტომ ძალიან სამართლიანად ამერიკის შეერთებული შტატები მიიჩნევს თავის თავს თავისუფალ სამყაროს ლიდერად და ის რესპუბლიკური მართველობის მოდელი, რაზეც ახლა ვნაბარებთ, ყველაზე ძლიერად არის ამერიკაში ამათას განვითარებული და დაცული. თუმცა არ მინდა გაიგოთ ისე, რომ თქვა ევროპა არ არის დემოკრატია, ევროპას დემოკრატიულია, მაგრამ ბევრად რთული და ბევრად ბიუროკრატიზირებული, ვიდრე შეერთებული შტატები. შეერთებულ შტატებში თავის დიდი ბიუროკრატია აქვს, მაგრამ ძირითადი რეგულირებები იქ ბევრად უფრო ხმამაღლა არის წარმოთქმული, ვიდრე თქვა ევროპის კავშირის ნებისმიერ ქვეყანაში. თუმცა ახლა იმის მერე რაც კაერო შეიქმნა, იმის მერე რაც სულ ახლა ხანს ევროპის კავშირი შეიქმნა და შეიქმნა დამფუძნებელი დოკუმენტები, იქაც რა თქმა უნდა ადამიანის უფლებები ერთ-ერთი მთავარი ღირებულებაა. უნებეთი სამართლის პირველი რეალური ასეთი დოკუმენტი მაინც იყო გაეროს დამფუძნებელი კარტია და ადამიანის უფლებათა დეკლარაცია, სადაც მეორე მსოფლიო ომის მერე პირდაპირ თქვეს, რომ რაღაცეები თავისთავად ბოროტება არ შეიძლება, აი ადამიანის კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაული, რაც ფაშისტებს დაუდგინეს. პირველი დეკლარაცია იყო აი ბუნებრივი სამართლის უკვე კანონად ქცევისა და გაეროს დამფუძნებელი დოკუმენტები მთლიანად ბუნებრივ სამართალს ეკუთვნოდა. ორივე სიტყვა რო თქვა პოზიტიურ სამართალს, პოზიტიურ სამართალი არის დაწერილი სამართალი. ყველაფერი რაც წერია კონკრეტულად, კონკრეტული სიტყვებით და ფრაზებით და იმის უკან არაფერი ესეთი ზოგადი მეტაფიზიკური უკანა პლანი არ არის. რაც წერია ის და მეტი არაფერი. აი ესეთი მიმართულებაც არის სამართალში. პოზიტივისტები გვიაქვთ იმ სკოლის წარმომადგენლებს, ვინც ამ სამართალს ამ სკოლას ადვოკატირებენ და ძირითადად ესენი არიან კონტინენტური სამართლის სპეციალისტები და კონტინენტური სამართლის ფილოსოფიის წარმომადგენლები. ესენი ამბობენ, რომ უნებითი სამართალი არის მხოლოდ სუბიექტური რაღაცა ჩვენი აზრები და რეალურად მას ვერ განავამოწმოთ. რას ქვია, რაღაცა კარგია და რაღაცა ცუდია. ევროპული ესენი ეუბნებიან, როგორ ძალიან კონკრეტულ რაღაცას ქვია, აგერ რაც ფაშისტებმა გააკეთეს, ის გამომდინარე მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერი ძალიან იმწუთას ლეგიტიმურად და სამართლიანად გააკეთეს თავიანთი კანონები. ეს იყო მაინც დანაშაული კაცობრიობის წინაშე, იმიტომ რომ ისინი ანადგურებდნენ ებრაელებს. იმიტომ რომ თვლიდნენ, რომ ებრაელები არის დამნაშავე ერი. დამნაშავე ერი თავისთავად ბუნებაში არ არსებობს. ამიტომ ეს არ გვევს ადამიანის სინდისის მთავრეს ესეთ ფუნდამენტურ საფუძვლებს. Shocks the conscience of human being, I said, რაღაცა იყო ნათქვამი ამ ნიურნბერგის სასამართლოს. ამიტომ რაღაცები არსებობს, რაც თავისთავად მიუღებელია, თუნდაც ეს ყველაფერი კანონიერად სწორად იყოს დაგებული, როგორც გერმანელებს ჰქონდათ. ყველა ადამიანის არ ვიცი, გაზის კამერაში გაგზავნა თუ ჩამოხრჩობა თუ დახრეთა ფაშისტებს ჰქონდათ ძალიან ლეგალისტურად გამართლებული ფუნქციებს. ევროპ უფრო ვიდრე კომუნისტებს. კომუნისტებს კიდე ჰქონდათ ესეთი არა იურიდიულად დამყარებული რაღაცები, თუმცა წამებები და უბედურება, რასაც სტალინის უშრეობა აკეთებდა, სწორედ ამიტომ იყო ამაზე მიმართული, მაგრამ მანაც ისწავლა ჰიტლერისგან, ეს ყველაფერი იყო დოკუმენტირებული, ყველაფერს, ყველა ჩვენებას, ამიტომ იყო ჩვენების გამოტყუება, გამოძალვა ადამიანის გამნიშვნელოვანი, ეს ყოფილიყო კონკრეტულად ვითომცდა სამართლებრივად გამყარებული, მაგრამ ეს კონფლიქტი იყო ყველაფერი აი ბუნებით სამართალთან. ადამიანების იმ ძირითად პრინციპებთან, რასაც აღიარებდა ევროპა და ამერიკა და არ აღიარებდა თქვათ ჰიტლერის გერმანია და თქვათ ლენინის სტალინის რუსეთი. პოზიტივისტები ესენი არიან ძირითად გერმანელები, მაგრამ დღეს არ მინდა ესე თავისთავად შეგიმნათ ისეთი, რომ რომელიმე ერთი მიმდინარეობა უფრო ძლიერია. დღეს უმეტესობა მსოფლიო სამართალსა პოზიტიური, ანუ დაწერილი,
დაწერილია, მაგრამ მასში აი გუნებითი სამართლის სერიოზული წონა იგრძნობა.